წურები და ძალიან გამიჭირდა მე საფრანგეთიდან სულ არ ვიცი ანუ შე როგორ აი გამოცდილებაზე ვიყავი 3-4 წელიწადი მიჭირდა ოჯახია გეტყავდა დატოვებული და მე აი დღევანდელი თაობა ხო არ უჭირთ ეხა წერტი ბავში წავიდა ჩემი ახლობელი ბავშია 15 წლისა რა ისე უხარია იქופნა რომ აი და ჩვენ დროს აი რა ვიცი სხვა თაობა ვიყავით ალბათ ჩვენ ცოტა ისეთი ა 90-იანებს ვერ ვიტყვი, მაგრამ მაინც მათი გადმონაშტი რა და კი, ჯერ ხა მაგაცებს რო ცილდები და მაგაცებს რო ცილდები ისეს და არ ტექნიკა არ იყო ისე, ტექნიკა არ იყო ისეთ იმაზე, რომ არც მაგდროს არ Skype და მარტო Skype იყო მე მგონი რა, Skype-ის მერე იყო ის ბარათებს არ იყო ის არ იყო ბარათებს რო ხედულობდი, კაბინებიდან გავდიოდი, იქიდან გავდით რა. ხო, მერე ცოტა ამბიცია кайა, ამბიცია რო გაქვს, მაგრამ ცოტა ზედმეტი ამბიცია მქონდა, ახალი დაწყებული მქონდა რაგბი და ჯანზე კი ვიყავი, მაგრამ თუ ვინმეც დავეჯახებოდი, მეგონა რომ მე უნდა მე მაგარი ვიყავი რა. ხო და ეგრე არ იყო რა. ხო და ნუ მაგრამ ამბიციურობა თავის იმას მაგრამ კაი მხრი, კაი გაგებით ამბიციურობას ვიზახე, აუცილებლად უნდა იყო იმისთვის მონდომებული, რომ რა თქმა უნდა ერთ დღეს უნდა მოგიწიოს თამაში, მაგრამ აი ჩაგრავენ და ესე და ისე და შენ ძმაკაცებს რო უზიარებ ეგ ეგეთი რაღაცები არ შეიძლება. ზედმეტი ამბიცია, როგორც კარგი ამბიცია, ისე ცუდია ზედმეტი ამბიცია. მამუკა, მე ვიცი რომ აი ეს მაგრაქველიძე დაგხვდათ იქ მონპელიეში და აი მინდა რომ ჩვენს მაყურებელს თუ შესაძლებელია მოუყვეთ აი ღამის ვარჯიშების ამბები რა, როცა ყველა იძინებდა, ყველა ჩადიოდა დასაძინებლად იმ ორი ვარჯიშის მერე დღის განმავლობაში რომელიც ქონდა და ქართველები იყრებებოდით იქ ტრენერების დარბაზში და ღამე ვარჯიშობდით იქვე და ანტონი კი მიცნობს ცოტა მერდება ხოლმე ეგეთ რაღაცებზე საუბარი და არც მიყარს აი რო ვიციან სპორტსმენებმა რომ აი არავის არ გამჟიმებ და ყველას თავის საქმე აქვს, მაგრამ აი ესე ვარჯიშობდი, ისე ვარჯიშობდი, იმის ფული არ მქონდა ამას ვაკეთებდი, არ მყარს ეს ახალკო და ამის მაქს არ უბრალოდ, მაგრამ ეგრეს მაგრაკოლიძე დამხვდა, კი დიდი პატივიცა მასთან ცხოვრობდი, ენა არ ვიცოდი, ძალიან დიდი ანგარება აქვს ჩემზე. ყველანაირად დამეხმარა და გარდა მაგისა მე რო ჩავედი, მამუკა უკვე ასაკიანი იყო, რომ ეთი 28 წლის იქნებოდა რა. დამატებით ვარჯიშობდა ჩემთან ერთად, ერთად მივიდიოდით, ანუ ხარი ამბავ ბოლომდე როგორც პატარა ბიჭმა რა. საღამოს ავდიოდით იმის სტანგის დარბაში რუსულად ვიტყვი. გაჩაობდი, შეძლებს და ჩემთვის ნორმალური იყო, ხო, იმიტომ რომ ეს არ თამაშობდი, მარტო მეორე გუნდში თამაშობდა. ის პირველ გუნდში თამაშობდა, მაგრამ მაგის მიუხედავად მაგისა, როგორც მე ისე ვარჯიშობდა, შეიძლება მეტიც კიდე. მე კიდე ის რაღაც საზომი ის უყიდეთ რა ქვია. ხო ის მეტრებს რო ზომისის და პარკში დაურბოდით 400 მეტრიან ეს იმას ამას. მაშინ რომა ფასდება რა.